כמה גדלות שאני מצד דין האומה, וגם כדי לפגיעו את המס, והמתינה מצד דין האומה זה קונדה, זה גם מחירות, עוד חדפס, למסתם לקפתי ריבו, המוצא. בכלל, גם יכולת לעשות את תיאורים, התאר יש את תיאורים. ולמה זה להגיד לך, תאר יש איכו, שאני אתן לך לצחון זה, ורזן עם מתמטיקה עושה, עם תיאורים, אז תאר, זה לי דידי משנה בבא, הרי אמרתו, גיאומטרי סאולי בישראל, הרי אמרת, פרקטיקולי משנה בבא, זה יש את המוצא נכון, ועם תאר יש את תיאורים, אז גם תקיצה בשמדק, מוגי חונטה. תו רוקו שלי בפרקטיקו לתכנס, אז גם חייני מולי תהליסיס תיאורי. תהליסיס תיאורי מסגר איזה ערכי נבודה, מתמטיקיס, תיאורי, דרכי. תו, תסתכל, תמוכל בו תיאורי, תו קוטחיס, קוורדביס, קדם קוטי, פרבל ולצפל, ביס ארט קוורדזה, תאול מונקוט, מוקוט, מה שנס צפה בי, מאורי קוורדזס, תאול מונקוט, מוקוט. תסייגי, תשמר רגווקס, זה גוואקס קוטחה, או תתו מי זה גוארד גוארד זה גדב זוגה, תול מונקוטפס, או הפיר ואלי, אודריס, הפיר ואלי המאורף, אודריס המאורי, המסמס דעשה שם, וכם אין זמן. תאמצלתי לי בדן גבוה ולפערה לאורך צפאפס, מה שנהיה צפאפ, מאורי גוארד זה, ירצ מלטיס תול מונקוטפס, לא קוטפה, נסגי, או בפיר ואלי, אודריס בפיר ואלי במאורי, אודריס במאורי במסבדה, עשה שם זה. Sigi, am monakote bistoli gerekne, de ise nikliben ertmayeti stoli monakote. Ise urgot, am gwerdze ertmayeti stoli monakote. Nu, ekhla, nu, agebulia nakhazi, ta mutsamulia bashi mutsaria, is rats me gitkharit, ese igi, o a pirveli udris, a pirveli ameoras, udris, ameore amesames, ameore amesame, akonno. А первый бе первый удрис, а меоре бе меоре, параллели, а меоре бе меоре си, параллели, а ме саме бе ме саме си да се шем. Уда да вам таки цотро, о бе первый удрис, бе первый бе меоре, удрис бе меоре бе ме саме си да се шем. Бе первый цертл зе, кава вот, а его, а сами трпис параллели цпе, сувер, ке его а первый цотро, ке его а меоре сту, а он ме саме си. Параллели цпе. Бе, პირველი კა პარალელურია ო ასამის. მივიღებთ ბე პირველ კა ა მეორე ა პირველ პარალელურს. ეს ოთხკუთხედია, ეს პარალელურია ამისი, ეს პარალელურია ამისი. ეს ბე. ნამდვილად პირდაპირი გვერდები პარალელურია პარალელოგრამია. ამიტომ ბე კა უდრის ა პირველი ა მეორეს. გარდა ამისა კუთხე ო а первый п первый удрис кутхе п п первый к б меорес рато а эс кутхе удрис аям кутхес рато эс кутхе удрис ам кутхес эс кутхе удрис ки ам кутхес როგორც ато параллелური გადაკვეთილია მე 13 წელი და ესენი შესაბამისი კუთხეები. აქაც ორი პარალელური გადაკვეთილია მესამე წრით და ესეც შესაბამისი კუთხეები. ესე იგი, ეს კუთხე უდრის ამ კუთხეს და უდრის აი ამ კუთხეს. ეს კუთხე O A პირველი B უდრის კუთხე A პირველი A მეორე კას და უდრის B პირველი K B მეორე კუთხეს. როგორც შესაბამისი კუთხე ახლა გავიხსენოთ სამკუთხედები O B პირველი A პირველი და სამკუთხედი B პირველი B მეორე K B პირველი K B მეორე. ახლა როგორც ვიცით O A პირველი ტოლია A პირველი A მეორეს და A პირველი A მეორე ტოლია B პირველი K-ს. ესე იგი O A პირველი ტოლია B პირველი K-ს. ეგ ერთ შემდეგ A ეს კუთხე ტოლია ამ კუთხეს, როგორც იმასე დავამტკიცეთ. და აგრეთვე აი ეს კუთხე, კუთხე O უდრის კუთხე B პირველი O A პირველი.
უდრის კუთხე აი აი ამ კუთხეს რატო ორი პარალელური წფე გადაკვეთილია მესამეთი და ეს კუთხე და ეს კუთხე ერთმანეთის ტოლია როგორც შესაბამისი კუთხე ესე იგი მივიღეთ რომ ერთი სამკუთხედის გვერდი და მასთან მდებარე ორი კუთხე შესაბამისად ტოლია მეორე სამკუთხედის გვერდისა და მასთან მდებარე კუთხის ოცეთ სამკუთხედები ტოლია საიდანაც გამომდინარეობს რომ ო პირველი უდრის პ მე მეორეს ну аналогურად განხილავთ ამ სამკუთხედებსაც ისევე შეგვიძლია განხილოთ პ პირველი მ მეორე ამ სამკუთხედი და ასე შემდეგ და მივიღებთ რომ ო ბ პირველი უდრის ბ პირველი მ მეორე უდრის ბ მეორე ბ მესამესა და ასე შემდეგ ახლა ის 60-დან რომელსაც მე გავაბარაგებოთ აი მოცემული ამ მონაკვეთი გავყოფთ მაგალითად სამ ტოლმაც აი როგორ გამოვიყენებ თალეშის თეორემას ამ ამოცანის ამოსახსნელად ამ მიზნით განვიხილოთ კუთხე ბ აც ესე იგი აწერტილიდან გავაბოთ ნებისმიერი სხივ და ავაგოთ არ ნებისმიერი კუთხე ბ აც შემდეგ აც გვერდზე აც გადავზომოთ სამი ტოლი მონაკვეთი ა ბ პირველი ბ პირველი მეორე ბ მეორე ბ მესამე ნებისმიერი სამი ტოლი მონაკვეთი ნუ პარგალი საშუალება ადევა წელება გადავზომოთ და ბ მესამე წერტილი შევერთოთ ბ წერტილს და შემდეგ ბ მეორე და ბ პირველი წერტილები და გავალოთ აემისი პარალელური წფე წფეები უთალეშის თეორემის თანახმად ერთ გვერდზე გადაზომილია ტოლი მონაკვეთები და გავლებულია ამ მონაკვეთების ბოლოებიდან პარალელური წფეები მეორე გვერდზეც გადაიზომება ტოლი მონაკვეთები და ესე იგი AB მონაკვეთი გაიყო სამ ტოლად და ცხადი აქ სიტყვა სამ მნიშვნელობა არა AB მონაკვეთი წესებულია დავყოთ ნებისმიერ ტოლად ახლა კომპიუტერების ეპოქაში ეს ამოცანა გამარტივებულია მონაკვეთის დაყოფა ნაწილებად მაგრამ ოდესაც ინჟინერები მუშაობდნენ მონაკვეთების დაყოფა სწორედ თალესის თეორემის საშუალებით ახერხებდა. ნუ მათ ჰქონდა სპეციალური დაფა, სადაც შეიძლება პარალელური წფეების გავლება და შემდეგ კი ისინი გამოიყენებდნენ პარალელურ თალესის თეორემას. ახლა შემდეგი ამოცანა ABCD პარალელოგრამია. ენი ცენი და ND დიაგონალების გადაკვეთის 20 წერტილზე. პარალელოგრამი და CN უდრის DN-ს. CN უდრის DN-ს. ეს გვერდი, C გვერდი გაყოფილია შუას. დიაგონალების გადაკვეთის 20 წერტილზე გავლებულია AN წრფის პარალელური OK წრფე. იპოვეთ CK შეფარდებული DK-სთან. აი ეს შეფარდება უნდა იყოს. ესე მოცემული ABCD პარალელოგრამი CN უდრის DN-ს და OK პარალელურია AN-ის. განვიხილოთ კუთხე A CK. ახლა AC გვერდზე კუთხის გადაზომილია ორი ტოლი მონაკვეთი K O და O A. თუმცა თრო პარალელოგრამში დიაგონალები ერთმანეთს შუაზე ყოფენ, ამიტომ CO და AO ერთმანეთის ტოლია. და ამ წერტილებიდან A წერტილიდან და O წერტილიდან გავლებულია პარალელური წფეები. ამიტომ ეს პარალელური წფეები თალეშის თეორემის თანახმად მეორე გვერდზეც მოკვეთენ ტოლ მონაკვეთებს CK უდრის K N-ს. მაჩი CN უდრის DN-ს და უდრის 2 CK. ამიტომ DK იქნება ეს 2 CK და DN-ი არის 2 CK, DK იქნება 3 CK. ესე იგი CK შეფარდებული DK-სთან უდრის CK შეფარდებული 3 CK-სთან და უდრის 1 გაყოფილი 3-ს. ესე იგი AM-ის შეფარდება CK კადესთან ყოფილი როგორც 1 3. სამკუთხედის შუა მონაკვეთი. კიდევ თეორიული საკითხი განვიხილოთ. სამკუთხედის შუა მონაკვეთი ეწოდება
მისი ორი გვერდის შუაწერტილების შემართება. ესე იგი, აქ აუდა ეს მოცემული აბეცეს ამკუთხედი, აქ აუდრის ბეკას, ბემი უდრის ცეებს. Და მაშინ კაემი იქნება შუა მონაკვეთი. ახლა დავამტკიცოთ ასეთ თეორემას: სამკუთხედის შუა მონაკვეთი მესამე გვერდის პარალელურია და მის ნახევარს უდრის. Ну, თქვენ ეს თეორემა გასაკვირველია ადრე გაქვთ ნასწავლი, მაგრამ დამტკიცების გარეშე ახლა მე დაგიმტკიცებ თეორემას. ესე მოცემულია სამკუთხედი ABC, AK უდრის BC-ს, BM უდრის MC-ს, და დავამტკიცოთ, რომ KM პარალელურია AC-ს და KM უდრის ერთი მეორე ბიაცეს, კაემი პარალელური აცესი და კაემი უდრის ერთი მეორე ბიაცეს. ნუ რა ვიღოთ სამკუთხედი ABC. და ავიღოთ BC-ს ერთი შუა წერტილი B. და B M წერტილზე გავაკეთოთ აცეს პარალელური წრფე. რომელიც AB გვერდს გადაკვეთავს K წერტილს. და განვიხილოთ კუთხე ABC, რომელიც ერთ გვერდზე გადაზომილია. ტოლი მონაკვეთები, თალეშის თეორემა და გავლებულია პარალელური მონაკვეთები, მაშინ თალეშის თეორემის თანახმად მეორე გვერდზეც გადაიდება ტოლი მონაკვეთები BK უდრის AK-ს. ესე იგი MK წარმოადგენს აი ამ სამკუთხედის შუა ხაზს, შუა მონაკვეთს. უცხადი აგების თანახმად KM პარალელურია AC-ს. ახლა გავავლოთ მეორე შუა ხაზს, ესე იგი ავიღოთ AC-ს შუა წერტილი D და გავავლოთ M-ზე მონაკვეთი. ცხადი ამ შუა ხაზსაც აქვს თვისება, რომ ის პარალელურია ABC-ს. ახლა ხან დავამტკიცებ. და ამრიგად რა მივიღეთ? AK M-D ოთხკუთხეს თუ გამოვიხილავ, მივიღებთ, რომ ამ ოთხკუთხედის მოპირდაპირე გვერდები პარალელური, ესე იგი ეს ოთხკუთხედი წარმოადგენს პარალელურს და KM უდრის AD-ს. მაგრამ D არის AC-ს შუა წერტილი. ამიტომ KM უდრის 1 მეორედი AC-ს, რის დამტკიცებაც ახლა ასეთი თეორემები, სამ თეორემა, სამკუთხედის მედიანები, გადაკვეთის წერტილი, წვეროს მხრიდან იყოფა შეფარდებით 2-1. და სამკუთხედის სამივე მედიანა იკვეთება ერთ წერტილს, ამასაც დავამტკიცებთ ამ თეორემის დამტკიცების პროცესში. ჩვენ ვიცით, ჩვენ წერტილი გვაქვს, რომ სამკუთხედში შეიძლება გავავლოთ სამ მედიანა, დამტკიცების გარეშე ჩავწერეთ, რომ სამკუთხედის მედიანები გადაკვეთის წერტილი, წვეროს გასაკ სამკუთხედის მედიანები იკვეთება ერთ წერტილს. თქვა მოცემულია სამკუთხედი ABC და AM უდრის BM-ს, BN უდრის CF-ს. ესე იგი AN და BM მედიანები. თქვა ეს მედიანები იკვეთებიან მოცერტილს. გავავლოთ M მონაკვეთი. ცხადი M და N AB და BC გვერდების შუა წერტილია. ამიტომ MN წარმოადგენს ამ სამკუთხედის ABC-ს შუა მონაკვეთს. ესე იგი MN პარალელურია AC-ს. და MN უდრის AC-ს ნახევარს. ახლა AO და CO მონაკვეთები გავუღოთ შუაზე. ესე იგი AD უდრის DO-ს, CE უდრის OC-ს. ესე იგი E და E წერტილები ყოფენ ამ მონაკვეთებს შუაზე. და შევუერთოთ D და E მონაკვეთები ერთმანეთს. ცხადია, რომ D და E, ხო, E. ცხადია, რომ D, E და D, E, E მონაკვეთი წარმოადგენს A, O, C სამკუთხედის შუა ხაზს. ამიტომ D პარალელურია AC-ს და უდრის AC-ს ნახევარს. ესე იგი თუ განვიხილოთ ახლა ამ ოთხკუთხედს M N E D S ვიღებთ ეს ორი M და M N და E D პარალელური AC-ს, ამიტომ ისინი ერთმანეთის პარალელური. M N-იც არის AC-ს ნახევარი და D-ც არის AC-ს ნახევარი. ამიტომ ისინი ტოლია. ესე იგი ვიღებთ ოთხკუთხედში ორი მოპირდაპირე გვერდი ტოლი და პარალელური. Ну, რაც ნიშნავს, რომ ეს ოთხკუთხედი პარალელოგრამია. ამ ოთხკუთხეს თუ განვიხილოთ, პარალელოგრამის დიაგონალები ერთმანეთს შუაზე ყოფენ, იქნება T
თეო ტოლია ONS და ემო ტოლია OS. ესე იგი საბოლოო მივიღებ, რომ A D ტოლია EDS ან TS და ტოლია ONS. A D ტოლია DS და ტოლია EOS. Аналогиურად მივიღებ C ტოლია E OC და ტოლია OMS. EMOS. ესე იგი რა მივიღებ? AO უდრის 3 2 ONS. ამიტომ AO შეფარდებული ONთან გვექნება 2 1. ასე CO შეფარდებული ONთან გვექნება 2 შეფარდებული 1. ხა ცხადია რომ თუ მეწოლოდანაც დაუშვებ გავორეთ მედიანას, მანაც უნდა დაიეროს 21-ი, რატო? იგი წეროს ხრიდან მან ასე დანარჩენი მედიანები უნდა გაყოს შეფარდებით 2 1-თან და ეს კი 21-ი ახდენს ამ შეფარდებას, ამ გაყოფას. ესე იგი 21-ის გაივლის ბ-1-დან გავლებული მედიანაც გაივლის ო-1-ის. ესე იგი ამანაც უნდა დაყოს მეორე მედიანა შეფარდებით 2 1-თან და მეორე მედიანა შეფარდებით 2 1-თან იყოს სწორედ ო ცერტელის საშუალებით. ამერა ჩვენ დავამტკიცეთ 24-ის 3-ე მედიანა იკოთება ერთ წარჩინს. ესე იგი ჩვენ დასაწყისში ვიცით რომ 3-4-ის 3-ე ბისექტრისა იკოთება ერთ წარჩინში და ბისექტრისების გადაკვეთის ცერტელის 3-ე შემოხაზული კრატერის ცენტრია. 3-ის გვერდების შუა მართობები იკოთება ერთ წარჩინში. ეს გადაკვეთის ცერტელის 3-ე შემოხაზული კრატერის ცენტრია. ახლა დავამტკიცეთ ის რაც ჩატერილი ქონდა დამტკიცების გარეშე, რომ 3-4-ის 3-ე მედიანა იკოჩება 1 წერტილს. ეს მედიანა წარმოადგენს 3-4-ის ცენტს, ანუ სიმძიმის ცენტრს. და ხშირად ხშირად არის ეს გამოყენებული მშენებლობის დროს, როცა 3-4 კონსტრუქციებს აგებენ. ახლა ნუ ამით ჩვენ თეორემა დამტკიცებულია. ახლა მოდით განვიხილოთ 3-4-ი A, B, C, გავავლოთ მედიანები და ის ფორმულები, რომელიც თქვენ გამოგაგდებათ. ესე იგი AD უდრის PD-ს, AM უდრის CF-ს, CK უდრის PK-ს. აქ PK უნდა იყოს CK. ესე იგი, ну, მაშინ OA ისე შეეფარდება OK-ს, როგორც 2 1-ს. ესე ხახავს დავამტკიცეთ OC ისე შეეფარდება OD-ს როგორც 2 1-ს, OB ისე შეეფარდება OM-ს როგორც 2 1-ს. OB OM-ს. ესე აქედან OK უდრის 1/3 AK-სი. OD-ს უდრის 1/3 CD-სი, OD-ს უდრის 1/3 BM-ის. AO უდრის 2/3 AK-სი. B O 3 2/3 BM-ის და C O 3 2/3 CD-ის. აი ეს არის ფორმულები, რომელიც თქვენ ძალიან კარგად უნდა გახსოვდეთ, რომელსაც ხშირად გამოვიყენებთ ამოცანების ამოხსნისას. ერთ-ერთ ასეთ ამოცანას ახლა განვიხილავთ. ცი ტოლფერდა 3-4-ის ფერდისადმი გავლებული მედიანა უდრის 30 და ფუძესთან ადგენს 30 გრადუსიან კუთხეს. იპოვეთ ფუძეზე დაშვებული სიმაღლე. ესე იგი მოცემულია 3-4-ი ABC, AB უდრის PC-ს, BD უდრის CD-ს და AD მედიანა კუთხე DAC უდრის 30 სანტიმეტრს, კუთხე DAC უდრის 30 გრადუსს და AD მედიანა უდრის 30 სანტიმეტრს. BK მართობულია აცეს. თუ უნდა ვიპოვოთ BK. რადგან 3-4-ი ტოლფერდა BK წარმოადგენს როგორც სიმაღლეს, ასე მედიანას. ესე იგი 2 წერტილი ყოფილა მედიანების გადაკვეთის წერტილი. ახლა გამოვიყენოთ ჩვენი ფორმულა. ჩვენს მე მოვყვანე ფორმულები, რომ AO უდრის 2/3 AD-ს. AD კი 20-ის ტოლია, ამიტომ AO უდრის 20. 20-ის ტოლია. AD და AO უდრის 20.
განვიხილოთ სამკუთხედი O A K. ეს სამკუთხედი მართკუთხა, ეს კუთხე 30 გრადუსია, ამიტომ O გაუდრის 1 მეორედი A O-ს. ანუ 10-ს. აი, O გაუდრის 1 მეორედი A O-ს და უდრის 10-ს. მეორე მხრივ, ისევ ეს მედიანების გადაკვეთის წერტილია, O გაუდრის 1 მესამედი BK-ს. აქედან BK უდრის 3 გამრავლებული O-ზე და უდრის 30. ამიტომ BK-ს მედიანის სიმაღლის სიგრძე არის 30 სანტიმეტრი. მოვით დღეს დავამთავროთ ამოცანები, შემდეგში გავაგრძელებთ. შემდეგში დავამტკიცებთ სამკუთხედის სამივე სიმაღლე ერთ წერტილში იკვეთება და ახლა დავალება მეორე ნაწილი ტოპოგრაფიაში, გეომეტრია. ამოცანები 6:21-დან 6:30. აქედან ნაწილი ამოცანებისა ჩვენ აქ გვაქვს ამოხსნა.